მივესალმები ცენტრალურ საარჩევნო კომისიის ძალისხმევას იმასთან დაკავშირებით, რომ და ყველა ოპოზიციური პარტიის ძალისხმევას, რომ მაქსიმალურად გამჭვირვალე და მაქსიმალურად კითხვების გარეშე იყოს ამ მრჩეულთა სია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა საარჩევნო უბანზე იყოს ასეთ ვთქვათ კამერები. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს კაფეო მედია მონიტორინგი წინა საარჩევნო პერიოდში. ცენტრალურმა მთავრობამ მიწერა ევროკავშირს, რომ მაქსიმალურად და სხვადასხვა სადამკვირვებლო ორგანიზაციებს, რომ მაქსიმალურად იყოს წარუმატგენლობითობა უზრუნველყოფილი დამკვირვებლების. მივესალმები ყველა კანდიდატის რაციონალურ ჯანსაღ პლატფორმას და მოსაზრებებს, თუ როგორ უნდა იყოს ცხოვრება თბილისში უკეთესი. Თუ ამდაგვარი რამ იქნება, მე ამ შემთხვევაში, როგორ მოქმედი მერი, მზად ვარ გავიზიარო, ესე ვთქვათ, რაციონალური და საინტერესო წინადადებები.